Pasuchi gi an pasuchi ara. Est kveni gadasatqvebia. Magram ert-erti auzilebla dunda tkvat. Gi an ara. Takostan ertad ar daidardos eterši. Takostan ertad ar daidardos eterši. Tskhovrebis akhlidan daqebis shansi rom kondes iso momgherali iknebi. Ki. Შენი აზრით, როგორ ფიქრობ, გიფიქრია თუ არა, რომ მომღერლობა შენი საქმე არ არის? არა. შენი სიმღერები შენ თვითონ მოგწონს? კი. შური როდესმე გაგჩენია ვინმეს მიმართ? არა. ბოდიში ზრდილობის გამო მოგიხდია? კი. ფულს შენთვის ბედნიერება მოაქვს? არა. ქმრის SMS-ები ჩუმა თუ წაგი გითხავს? არა. სხვისი გახსნილი ფეისბუქი დაგითვალიერებია? არა. მეუღლისთვის ეჭვიანობის საბაბი მიგიცია? შეიძლება. კანონი ბევრჯერ დაგირღვევია? არა. შენი დანაშაული სხვისთვის დაგიბრალებია? არა. თვრალი საჭესთან ოდესმე დამჯდარ ხარ? კი. მანქანებს ხშირად იცვლი? არა. რას ვერ აპატიებ ქმარს? აი, კარგი დიასახლისი ხარ? არა. საქართველოს პრეზიდენტი მოგწონს? არა. მოგწონს ფრაზა თუ გეწყინა ცივი წყალი დალიე? კი, მომწონს. კარგი, და ელოდებოდი თუ რა აი ამ კითხვებს ჩვენგან? რუბრიკაში კი ან არა? კი, ველოდებოდი, რატომაც არა. რატომაც არა, ეთერში იყო რუბრიკა კი ან არა.